სხვარაკურსი ჩამოვიდა სამტრედიაში. ჯიხაიში ვართ ახლა ჩვენ და მოგვასწავლეს ადგილი, სახლი, სადაც რეიკი სტუმრობს ხოლმე. მე არ ვიცი აქ რეიკი როგორ მოვიდა, ჩვენ გძლივს მოვედით ესეთი გზა, მაგრამ ნუ რეიკი რის რეიკია, რომ არ მოაგნოს იმ ადგილს, სადაც მას სიამოვნებს. რა თქმა უნდა, ხუმრობით. მოკლედ მოვედით ზვიად რუხაძის სახლში და მოგვიყვება როგორ მოდის აქ რეიკი. ბატონო ზვიად! ისმეთ, მომძანთ, მომძანით. გამარჯობთ. გამარჯობათ, როგორ ძანდებით? კარგად. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ძანდებით? თქვენ თუ გნახავდით, არ მეგონა ნამდვილად. ნამდვილად ფანგელოდი. სტუმრად ვარ და გვაშინებენ ხოლმე. აჰა, გეშინიათ? არა, მაგალითად, აგი ამას მოხდა წელში. ეს რა არის? ეს მაგი მესულა ერთხელ. ეს რეიკმა? რეიკი ფია ხოლმე. რა ქვია? ჩვენ მაგდუს უძახით. მაგდუს? ახალი სახელი შეურჩიეთ მაგდუს უძახით და მაგი მომარტყა მე მოხდა. მაჩვენეთ ის ადგილი და რა მოხდა საერთოდ? ბაბო, დაღამდებოდა, ქვევს გესროულებოდა რაღაცა. ან მოაკაკუნებდა ხა რაღაცა. ვაო, ოღონ თქვენ ტელევიზორში ეს არ გენახა. არა, არა, მანამდე იყო. ვიღაცა ისროდა ქვევს. ხო, და უფრო ყურადღება მივაქცით რა იყო, რა ხდებოდა. ხო, ხან მე დოგემიკეთით თან თოფი ვესროლე, თოსრო ვესროლებოდ, ქვას ვესროლებოდო და რაღაცა მე რობასაც. და ხედავდით? აა, ერთხელ ოჯემყოთა და დანახი ასე მაღალი იყო. და წვრილთვალებიანი კაცი იყო, რა ბიჭი იყო ახალგაზრდა. წვრილთვალებიანი? და ეს წითელი თვალები აქო? არა, წითელი ახლა არ ვიცი. ეს თვალები ფარით და ვინახი, რა ფარი როა? რა მაინტერესებს იცი? ხორცი, ნამდვილი ადამიანი იყო თუ? კი, იყო ნამდვილი და ფეხის ნაკვალებსაც გგებოდით დაჟე. ჩვენ ვიყავით მარნეულში, ვიყავით კუმისში, ვიგებ დავრეკეთ ძალიან ბევრ ადამიანთან და ისინი ამბობენ, რომ არის 2 მეტრიანი. ხო, მაღალი კი. მაღალი არის. ტანზე არაცვი, არაფერი, აქ სლიკინან კანი. არა, შავი რაღაცაა. ეს შავიც გითხრეს ცოტათი. ოღონდ ამტკიცებენ ისინი, რომ არ არის ადამიანი. არა, ადამიანი მე მგონი არის, როგორ არ იქნება ახლა. ხანი ხედა ქვევს სულო, ზოგადად ქვევი ხედა მას სულ იყო საფეისბუქზე. ანუ ეს არ არის უცხო პლანეტელი. არ ვიცი, არა მგონია უცხო პლანეტელი. ამ სახურავს ესე თუ და ქვა. აქ ესრო და ქვას. ხო, გამერა, რომ დავიძინებდი თაგან. ვინ დაინახა კიდე? კიდე აგი ჩემი მეზობლები არიან, აგი ბიძაშვილები არიან, იმან დაინახა. ამასთან დადიოდა ფანჯრები დაუნტრიო. ესე იგი, ეს მოჩვენება არ არის. არა, არა, მოჩვენება. ნამდვილი ადამიანია, რომელიც შეიძლება დაიჭირონ. ხო, კი შეიძლება, კი. ვერ დაიჭირეს, რატო ვერ დაიჭირეს? ია, ისე უეცრად ხრება. აპლიკაცი დაძებდა. როგორ ხრება? თუ ის ადამიანია. ეხლა მე რაც არ უნდა ვიხტუნაო, უცბად ვერ გავქრები. მე ვარკვევ იმას, რომ ეს ადამიანია თუ უცხო პლანეტიდან ჩამოსვლა. ია, ახალი აგერ ფაიროპა, ახალი დევინახი ასე ჩაცკული თალხაშიო, ეგა ტელეფონი და თალხაში პატარეი. მამები ახალი მომანათა გევედი იქით მომანათა რა მოგანათათ? ბატარეა უკავია ხელში ეკავა და მე სულ დადის ბატარეა და აგეს ვაშინებ ბატარეიანი კაცი მოდის და საოცარი სისწრაფით. აი მე და ჩემი მეუღლე ვიყავით სტუმრად. აი იმასთან რომ იყვნენ იქ უკან ხეებთან იყვნენ დაინახეს ბატარეები. იქენა რომ გამოიქცა ფეხის ხმა იყო იქ ჩემი მეუღლე ელოდებოდა და უკვე ვეღარ და ესო რა ხაი და კი რაღა მომკლა აგე რაკანი და თქვენ არ ესროლეთ მე რა? რა მქონდა ლოგიში. ხო, ეს მოარტო ახლა დაგავის. მე მაგ დანახი დავინახე 4-ში. მეტრე. მართლა ცოტა გძელი ხელებია. ხო, ცოტა სუსტი კაცი იყო, ბიჭი იყო რა, ახლა როგორ შეხედე შორიდან დავინახე გამე. სახე როგორია? სახე სუსტი სახე ქონა, ასე ცოტა გძელი წიპარა. სპეციალურად ხო არ არის? ვიღაცა მოდის რო ან შეგაშენოთ ან რაღაც. და ვიცი ახლა ახანი ახლო ახლო მოსახლეობა რა და ჩემი შესაძინებლად საიდან მოდის ამის შორიდან არ ვიცი. ყარაულობდით გამე, ძალიან დიდხანს ყარაულობთ, თელი ძალიან. პოლიციამ რა თქვა? პოლიციას ყარაულობდა, ვერაფერი ვერ შეფერდი. ა დაინახე ეს იმათმა? აი კი ეს რო. აი ეს ხო ეს მილიციის უბრალოდ იყო და ამჯერა მაგიო რაცა მოჩქეჩვენები ვინ რაღაცაა ასე გითხრა და თქვენ მოჩვენებები გაქვთ თქვენო? ხო და იყო ამ კაცს ვიღაცა იყო და ამ მილიციის უბრალოდ ქვა ესროლა ბიჭებს და რა თქვა მე? მე გაგიჭდა ქიდატრიალა რომ რაღაცა გაგიჭდა გეიქცა მე ხისტავი კი არა მაქვს მე ადამიანები ვარ. კარგი იყოდა ეს მობრახუნება და აბრახუნებდა. კი კაც გააღებდა ამას რომ მოკეტავდა, გააღებდა მოკეტავდა. არაზუსტ არ შემოსულა სახლში.
Ви радуйлат хобіте, сіро. Ви радуйлат хобіте, сіро. Ви радуйлат хобіте, сіро. Ви радуйлат хобіте, сіро.